ეს ძუკნა მკვდარია. პოსტის გამოჩენა დიდის Facebook გვერდზე მთელი სამეზობლო შეშფოთებას იწვევს. რატომ მოკლავდა ვინმე ამ შვენიერ დედას? ამ საქმეში პოლიცია ერთვება. სახლში ნახულობენ უმოწყალოდ მოკლულ დიდის, მაგრამ სადაა მისი ეტლს მიჭაჭული შვილი ჯიფსი როუზი? ვარაუდობენ, რომ ჯიფსი გაიტაცეს. ჯიფსის მალევე პოულობენ სხვა შტატში, არადაში შემალულს, თანაც შეყვარებულთან ერთად, სადაც მისულა საკუთარი ფეხები. ჩვენ ასევე დავადგინეთ, რომ მას დამოუკიდებლად შეუძლია ფეხით სიარული, თანაც ძალიან კარგად. ეს არის ისტორია, რომელშიც ვერ ხვდები ვინ არის მსხვერპლი და ვინ დამნაშავე. მაშასე ყვებით ისტორიას ჯიფსი როუზის შესახებ. 2103 West Volunteer Wing, Springfield, Missouri. ჯიფსი როუზ ბლენშარდი მედიაში ცნობილი იყო როგორც ავადმყოფი გოგონა მებრძოლის სულით. ის დღეებს ინვალიდის ეტლში ატარებდა კვების მილსა და მედიკამენტების კოქტეილზე დამოკიდებული. მისი დაავადების გამო ლეიკემია, კუნთოვანი დისტროფია, ეპილეფსია და მრავალი სხვა მას მხოლოდ 19 წლამდე სიცოცხლეღა ჰქონდა დარჩენილი. დედამისი კი დიდი ბლენშარდი ცდილობდა თავის შვილს სიკვდილამდე ღირსეული ცხოვრებით ეცხოვრა. ის ჯიფსის დაუღალავი მომვლელი და საუკეთესო მეგობარი იყო. ორივე ერთად შთაგონების წყაროდ იქცნენ ყველასთვის, ვისაც ერთხელ მაინც უნახავს ისინი. ჯიფსი 1991 წლის 27 ივლისს მოევლინა სამყაროს, უკვე არეულ ოჯახში. მისი ახალგაზრდა მშობლები დიდი და როდი დაშორდნენ ერთმანეთს ჯერ კიდევ ჯიფსის დაბადებამდე. ქორწინებისას როდი მხოლოდ 19 წლის იყო, მაშინ როცა დიდი 25 წლის გახლდათ. მიუხედავად იმისა, რომ როდმა მალევე გააცნობიერა, რომ ორსულობის გამო ნაჩქარევად შექმნილი ქორწინება ბედნიერებას ვერ მოუტანდა, ის მზად იყო ჯიფსისთან კავშირი არ შეეწყვიტა. ჯიფსი სრულიად ჯამრთელი დაიბადა. თუ არ ჩავთვლით ზარმაცა თვალს. დიდი თავიდანვე გადაჭარბებულ მზრუნველობას იჩენდა ახალდაბადებული ჯიფსის მიმართ. ახალშობილი სულ მკერდზე ეწვინა, არავის არ აკარებდა და მის სუნთქვას უსმენდა. სწორედ მაშინ შეამჩნია, რომ ჯიფსი არასწორად სუნთქავდა. დიდი დარწმუნებული იყო, რომ ჯიფსის ძილი საპნო ექონდა, ამიტომ გააქანა ის საავადმყოფოში, სადაც ჯიფსის უტარდებოდა ძილის მონიტორინგი რამდენიმე დღის განმავლობაში და საიდანაც დაბრუნდნენ სასუნთქი აპარატით. განქორწინების შემდეგ დიდი ჯიფსი მშობლების სახლში წაიყვანა და იქ გადაცხოვდა. იმის გამო, რომ როდი იყო დაშორების ინიციატორი, დიდი როდს ხელოვნურად უქმნიდა დაბრკოლებებს შვილთან შეხვედრაში, თუმცა როდი მაინც რეგულარულად ახერხებდა სტუმრობას და ცდილობდა პატარა ჯიფსისთვის მამობრივი სითბო არ დაეკლო. მშობლების სახლში ყოფნამ დიდხანს არ გასტანა. სადღაც ერთ წელიწადში დიდი ეჩხუბა დედი ნაცვალს ლორას, რომ ის ჯიფსის ცუდად ეპყრობოდა, რის გამოც გადაწყვიტა ბავშვი იქაურობას მოერიდებინა. რა თქმა უნდა, ოჯახის სხვა წევრები უარყოფენ ამ ფაქტს. როგორც ჩანს, ეს იყო დიდის მიზნის, ჯიფსის ყველასგან განცალკევების ნაწილი. როდესაც ჯიფსი 7 წლის გახდა, დიდიმ გამოუცხადა მის დიდ ოჯახს ცუდი ამბავი, რომ ჯიფსის ჰქონდა ქრომოსომული აშლილობა, რის გამოც ჯიფსის მდგომარეობა ნელ-ნელა გაუარესდებოდა. ამის შემდეგ ჯანმრთელობის პრობლემები გაუთავებელი ჩანდა. ჯიფსი ჩასვეს ინვალიდის ეტლში. ასაკის მატებასთან ერთად დიდი ამტკიცებდა, რომ ჯიფსის ჰქონდა მხედველობის დაქვეითება, ასთმა და კრუნჩხვები. ჯიფსის კვების მილიც ჩაუსვეს, რადგან დედამისის თქმით საჭიროს მომნელებელი მთელი რიგი დარღვევები ჰქონდა, რის გამოც მას არ შეეძლო ნორმალურად ჭამა ან საკვების გადამუშავება. ჯიფსი 20 წლამდე იკვებებოდა ამ ბავშვთა თხევადი კვების დანამატით. ერთ დღეს დიდი ჯიფსის უთხრა, რომ ვინაიდან თმები ისედაც დასცვივდებოდა, თავი უნდა გადაეპარსათ. ამის გამო ჯიფსიმ სიმსივნით დაავადებული პაციენტის იერსახე მიიღო. ჯიფსი ატარებდა სხვადასხვა ფერის ლამაზ პარიკს, რათა ამით მიმსგავსებოდა პრინცესებს, რაც ყველაზე მეტად აბედნიერებდა. დიდის მორიგი შეშფოთება იყო ის, რომ ჯიფსი ზედმეტ ნერვს გამოყოფდა, რის გამოც სანერწყვე ჯირკვლებით სამოუღეს. სამედიცინო ჩანაწერები მიუთითებს იმაზე, რომ იგი მკურნალობდა ეპილეფსიას, რის გამოც მას გამოწერილი ჰქონდა წამალი ტეგრეტოლი. ამ წამლის ხანგრძლივმა მიღებამ გამოიწვია ის, რომ კბილები ჯიფსის პირის ღრუდან დაეშალა. I'm going to Children's Mercy Hospital to see my dentist. For my teeth. როგორც როდი იხსენებს, დიდი მუთხა, რომ ჯიფსის ჰქონდა ლეიკემია, პარალიზებული კუნთოვანი დისტროფია. დიდის უთხარი, რომ ის საუკეთესო დედა იყო. მე არ შემეძლო გამეკეთებინა ის, რასაც ის აკეთებდა. ავადმყოფი შვილი ყავდა, მუდმივად 24 შვიდზე ზრუნავდა მასზე და ყველაფერზე. მე ყოველთვის ვაქებდი მას, აღნიშნა როდმა. დიდის თავგანწირვის ამბავი გავრცელდა საზოგადოებაში. მოიპოვა სიმპათია და უდიდესი მხარდაჭერა. ისეთმა ორგანიზაციებმა, როგორიც არის Make a Wish Foundation, დედაშვილი
უფასოდ ამოგზაურეს დისნეის სამყაროში. იწვევდნენ სხვადასხვა კონფერენციებზე, ანაზღაურებდნენ ჯიბსის ბილეთებს ექიმებთან ვიზიტზე მისასვლელად. დიდი მყოლას უთხრა, რომ მის ქალიშვილს 7 წლის გონებრივი შესაძლებლობა ჰქონდა. სკოლაში ჩამორჩენის გამო ჯიბსი მხოლოდ 3 კლასი დაამთავრა და მის განათლებაზე ზრუნვა დედამ სახლში თავის თავზე აიღო. ჯიბსი გაიზარდა ჰარი პოტერის და ფერიების, პრინცესების შესახებ წიგნებზე. როცა დიდი და ჯიბსი საზოგადოებაში გამოდიოდნენ, დიდის გამუდმებით ეჭირა ჯიბსის ხელი. პატარა ჯიბსი საბოლოოდ 150-მდე ექიმთან ჰქონდა კონსულტაცია გავლილი და 18-მდე ოპერაცია გაკეთებული. 2005 წლის 29 აგვისტოს თითქოს ჯიბსის ისედაც არ ყოფნიდა უბედურება, ჯიბსის და დიდის პატარა მოკრძალებულ სახლს ლუიზიანაში ქარიშხალმა კატრინამ გადაუარა. ჯიბსის უიღბლობის ეს სევდიანი ამბავი მივიდა საქველმოქმედო ორგანიზაციის ჰაბიტატი კაცობრიობისთვის ურამდეც. ამ ორგანიზაციამ დედაშვილს აუშენა ვარდისფრად შეღებილი სახლი, სრულიად მორგებული ჯიბსიზე, მათ შორის პანტუსით. ისინი ამ სახლში, რომელიც მდებარეობდა სპრინგფილდში, 2008 წელს მთელი ზარზე იმით გადავიდნენ. მიუხედავად ყველა წინააღმდეგობისა, ჯიბსი მაინც ჩამოყალიბდა ძლიერ და მტკიცე პიროვნებად. სწორედ იმ საოცარი სიცოცხლის უნარიანობის და უსაზღვრო რწმენის გამო, რომელიც მას ჰქონდა, იმედის სხივი გახდა ყველასთვის. მართლაც ერთ ფოტოსაც ვერ ნახავთ, სადაც ჯიბსი არ იღემის, რაც გასაოცარი იყო ისეთი ავადმყოფობის მქონე ბავშვისთვის, როგორც ჯიბსი იყო. ჯიბსის მდგომარეობამ დააეჭვა ნევროლოგი მისურის შტატში, სადაც შესამოწმებლად მივიდნენ დედაშვილი. ექიმმა მოითხოვა სამედიცინო ისტორია. დიდი მუთხა, რომ ყველაფერი კატრინას ქარიშხალმა გაუნადგურა, თუმცა არ იყო პრობლემა, ზეპირსიტყვიერად მოუყვებოდა ყველაფერს. ექიმმა შეამჩნია, რომ ჯიბსის კუნთები ნორმალურ მდგომარეობაში იყო, რეფლექსებზე რეაგირებდა, ზურგის ტვინის MRT-ის შედეგებიც დამაკმაყოფილებელი იყო. ექიმი იხსენებს, რომ როდესაც მშობელს უთხრა, რომ მის შვილს სიარული შეეძლო, ის ისე განრისხდა, რომ დასტაცა შვილს ხელი და ყვიროდა, რომ არ იყო სიმართლე, არ შეეძლო სიარული და არასოდეს მოვიდოდა ამ ექიმთან. ნევროლოგმა იაჭვა, რომ გოგონა შესაძლოა ყოფილიყო დედამისის მხრიდან დელეგირებული მიუნჰაუზერის სინდრომის მსხვერპლი. ეს ფსიქოლოგიური აშლილობა გულისხმობს იმას, რომ მომვლელი იწვევს, ან აზვიადებს, ან სიმულირებას უწევს ავადმყოფობას, რათა მოიპოვოს ყურადღება და სიმპათია. თუმცა ექიმმა საბოლოოდ მიიჩნია, რომ არ არსებობდა საკმარისი მტკიცებულებები ამ შედეგის დასადასტურებლად, ამიტომ მან შემთხვევა ხელისუფლებას არ შეატყობინა, თუმცა ისტორიაში ამის შესახებ მაინც აღნიშნა. 2012 წლისათვის ჯიბსი და დიდი გამოიჭირეს $21 ღირებულების ნივთების ყუდობაში ყოფილობიდან. ნივთები ინვალიდის ეტლის ფეხებქვეშ იყო დამალული. დიდი მუთხა პოლიციას, რომ ეს იყო შეცდომა და მათ დაავიწყათ ნივთების უკან დაბრუნება. დიდი მთლიანად აკონტროლებდა ჯიბსის ცხოვრებას, იზოლაციაში ყავდა, მას არ ჰქონდა უფლება მეგობრები ჰყოლოდა. ახალ სახლში გადასვლის შემდეგ მეზობლების გაცნობისას ჯიბსი დაუმეგობრდა ელაია ვუდმანს. ჯიბსის ძალიან უნდოდა მასთან დროის გატარება. გოგოები რჩევებს ცვლიდნენ. მას შემდეგ რაც დიდი მივიდა ელაიასთან და აუკრძალა შვილთან ურთიერთობა, რადგან ცუდ გავლენას ახდენდა ჯიბსიზე, ჯიბსი მაინც მოახერხა, ჩუმად ეყიდა მობილური ტელეფონი და Facebook-ზე ელაია დაამატა. ჯიბსი ინტერნეტს იყენებდა მას შემდეგ, რაც დიდი იძინებდა. ამ დროიდან იწყებოდა მისი პრივატული სივრცე. ის ინტერესს იჩენდა სხვადასხვა ბიჭების მიმართ და ცდილობდა რჩევა მიეღო, იცით, როგორ უახლოვდები მათ, როგორია კოცნა. ჯიბსის უბრალოდ სურდა ჩვეულებრივი მოზარდი ყოფილიყო. 2013 წელს ჯიბსიმ გადაწყვიტა, რომ დრო იყო საკუთარი პრინცი ეპოვა. მან შექმნა პროფილი საიტზე სახელწოდებით Christian Dating for Free. რამდენიმე უხერხული შეტყობინების შემდეგ მან მიიღო წერილი ნიკოლას გოდეჯონისგან. რამდენიმე საათიანი მიმოწერის შემდეგ მათ უკვე იცოდნენ, რომ იპოვეს ნამდვილი სიყვარული. 2.5 წელზე მეტი ხნის განმავლობაში მათ შექმნეს საიდუმლო ურთიერთობა ინტერნეტით. ნიკოლოსი არ იყო სრულყოფილი. მას ჰქონდა პრობლემური წარსული და ებრძოდა ფსიქიკურ ჯანმრთელობის პრობლემებს, მათ შორის აუტისტური სპექტრის აღშილობას. მაგრამ ჯიბსი მას ხედავდა თავის მხსნელად, მის რაინდად ბრწყინვალე ჯავშანში. ორივე სწრაფად შეუყვარდათ ერთმანეთი, საერთოდ ტკივილის და უბედური ცხოვრებიდან გაქცევის ოცნებებზე. პოლიციაში ზარია, ითხოვენ ბლენშარდების სახლის შემოწმებას. პოლიცია სახლში ვერ შედის, რადგან ჩხეკის ორდერი არ აქვს. ფანჯრიდან შიგნით უშვებს მეზობელს, რომელიც ამოწმებს სახლს და ვერაფერს ამჩნევს განსაკუთრებულს, გარდა იმისა, რომ ჯიბსის სამივე ეტლი სახლშია. დიდი და ჯიბსი გაიტაცეს, ფიქრობენ ისინი. ელაიამ, რომელიც სახლთან შეკრებილებს შორის იდგა, პოლიციას უთხრა ჯიბსის და მისი საიდუმლო მეგობრის შესახებ. მან აჩვენა მიმოწერები, სადაც ნიკოლოსის სახელი და გვარი ნახსენები იყო. ამ ინფორმაციის და დიდის Facebook გვერდის IP მისამართის გაგების საფუძველზე
მეორე დღეს პოლიცია შეიჭრა გოდეჯონის სახლში, ბიგ ბენდი, ვისკონსინში. გოდეჯონი და ჯიფსი არადაში შემალულები იპოვეს. ცხადია, ყველა მშვენიერად ამოისუნთქა, როცა გაიგეს, რომ საწყალი ჯიფსი ცოცხალი აღმოჩნდა, მაგრამ სიურპრიზი სასამართლო პროცესზე ელოდა. ყველას პირი ჩამოუვარდა, როდესაც მათ ნახეს თუ როგორ გაიარა ჯიფსიმ სასამართლო დარბაზში 1 წლის გარეშე. ჯიფსი სინამდვილეში არ იყო ავად. ინვალიდის ეტლი მას არ სჭირდებოდა. კვების მილი არ იყო საჭირო. დიდი მოიგონა ეს ყველაფერი. წლების განმავლობაში ის აიძულებდა ჯიფსის მოქცეულიყო ისე, როგორც მომაკვდავი ბავშვი. იყენებდა ყავ-დაბადების მოწყობა, სადაც ჯიფსის 4 წლით მცირე ასაკი უჩანდა. ატყუებდა ექიმებს, საქველმოქმედო ორგანიზაციებს, მთელ საზოგადოებას. ჯიფსის ცხოვრება დედის ტყუილებით იყო ნაკარნახები. მე გამოვთქვამდი წუხილს და ვამბობდი, რომ ეს არ მჭირდებოდა და ის ძალიან ბრაზდებოდა ჩემზე, ეწყებდა ჩემზე მანიპულირებას, განაცხადა ჯიფსიმ. ცხადია, ვიცოდი, რომ სიარული შემეძლო და არ მჭირდებოდა მკვებავი მილი, მაგრამ დანარჩენი ყველაფერი ჩემთვის ერთი დიდი დაბნეულობა იყო. ყოველთვის როცა ამას ვეკითხებოდი და ჩემი მეუბნებოდა, რომ წინა ღამეს კრუნჩხვა მქონდა და არ მახსოვდა. ყოველთვის იყო საბაბი. საინტერესოა, რომ ამის შესახებ შეეძლოთ აღმოეჩინათ 2009 წლის ოქტომბრის ბოლოს, როდესაც ანონიმურმა აბონენტმა განუცხადა პოლიციას, რომ დიდი იყენებდა სხვადასხვა სახელებს და დაბადების თარიღებს თავისთვის და მისი ქალიშვილისთვის. ის ვარაუდობდა, რომ ჯიფსის ჯანმრთელობა უკეთესი იყო, ვიდრე ჩანდა. ოფიცრებმა, რომლებაც შეასრულეს ეგრეთ წოდებული კეთილდღეობის შემოწმება, დაუჯერეს დიდის განმარტებას, რომ ეს ყველაფერი იყო იმის გამო, რათა გაერთულებინათ მოძალადე ყოფილი ქმრისთვის მათი მოძებნა. მათ შეხედეს ჯიფსის, რომელიც მართლაც გონებრივად შეზღუდული ჩანდა და როდთან საუბრის გარეშე გადაწყვიტეს საქმე დაეხურათ. მისი ემოციები იყო მათრახი, რომელიც ურტყამდა ჩემს თვითშეფასებას. მე ნუგეშს და თავის დაღწევას ნარკოტიკებში ვპოულობდი, განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც ბევრი ჩხუბი დავიწყეთ. წერს ჯიფსი ახალ წიგნში. მახსოვს, როდესაც პირველად ვეძებდი ტკივილგამაყუჩებლებს, მაშინაც როცა ტკივილი არ მაწუხებდა და ეს იყო მას შემდეგ, რაც მე და დედა ერთმანეთს ვუყვიროდით. საათზე მეტი იყო გასული, მაგრამ უბრალოდ დასვენება მინდოდა. ამიტომ ერთ-ერთი აბი დავლიე და შვებით ამოვისუნთქე. ჯიფსიმ გაანდო ნიკს, რომ დედამისი აიძულებდა ეტლში ჩაჯდომას და სინამდვილეში სიარული შეეძლო, რაზეც ნიკმა უთხრა, რომ ეს არ იყო ნორმალური და ესე გაგრძელება არ შეიძლებოდა. ჯიფსიმ უპასუხა, რომ დედის უკან მთელი საზოგადოება იდგა. ვერ წავიდოდა პოლიციაში, რადგან მას არავინ დაუჯერებდა. ჯიფსი ეუბნებოდა ნიკოლოს, რომ მასთან ყოფნა სურდა, მაგრამ დედა არასდროს მისცემდა ამის უფლებას. ჯიფსიმ ნიკოლოს ასევე მოუყვა, თუ როგორ შეეცადა გაქცევას მამაკაცთან ერთად, რომელსაც შეხვდა სამეცნიერო ფანტასტიკის კონგრესზე. მიანიშნა თავისი მდგომარეობის შესახებ, მაგრამ დიდი მალევე 4 საათში მიაკვლია მათ არკანზასში, საერთო მეგობრობის საშუალებით. მან დაარწმუნა მამაკაცი, რომ ჯიფსი არასუწლოვანი იყო, თუმცა იმ დროს ის სინამდვილეში 19 წლის გახდა. ჯიფსის თქმით, გაცოფებულმა დიდიმ კომპიუტერი ჩაქუჩით დაუმტრია და დაემუქრა, რომ იგივეს გაუკეთებდა მის თითებს, თუ ოდესმე გაქცევას კვლავ შეეცდებოდა. თავის მხრივ ნიკოლოსი შეპყრობილი იყო ჯიფსიზე. ის მისთვის მთელი სამყარო იყო. მისი ცხოვრების განმავლობაში არც ერთ ქალს არ მიუქცევია ამხელა ყურადღება მისთვის. ერთი რამ ცხადი იყო ნიკოლოსისთვის, უნდა ყოფილიყო ჯიფსისთან, მიუხედავად ყველაფრისა და გააკეთებდა ყველაფერს, რათა ეს ამხდარიყო. წყვილმა ჩამოაყალიბა გეგმა A და გეგმა B. გეგმა A გულისხმობდა დიდისა და ნიკოლოზის შეხვედრის მოწყობას, სადაც ნიკოლოსი დედამისის თვალწინ პირველად გაიცნობდა ჯიფსის. პირველი გეგმის ჩაფუშვის შემთხვევაში გადადიოდნენ გეგმა B-ზე, რაც გულისხმობდა დიდის მოკვლას და გაქცევას. ერთ დღესაც დიდიმ და ჯიფსიმ გადაწყვიტეს ეყურებინათ კონკიასთვის კინოთეატრში. ჯიფსიმ იფიქრა, რომ ეს იყო ნიკოლოსთან შეხვედრის იდეალური შანსი, რადგან სხვა დროს დიდი ყოველთვის მას ახლდა. დიდის არ მოეწონა ნიკოლოსი. მან თქვა, რომ ის საზიზღარი უცნაური იყო. მარტო მოვიდა საბავშვო ფილმის საყურებლად. მართლაც დარბაზი თითქმის ცარიელი იყო. მხოლოდ ჯიფსი, დიდი და ნიკოლოსი იყვნენ. ნიკოლოსთან არ ახლდა არც ბავშვი, არც შეყვარებული. 2015 წლის ივნისის თბილღამეს ნიკი გაემგზავრა ჯიფსის სახლში, მისურის შტატში. მას შემდეგ, რაც დიდი დასაძინებლად წავიდა, ჯიფსიმ ნიკს მიწერა წერილი. ძინავს, მოდი ახლა. ჯიფსიმ სახლში შემოუშვა ნიკოლოსი და დანაგადასცა. თვითონ ჩაიკეტა აბაზანაში. ყურებზე ავიფარე, არ მინდოდა ამის მოსმენა. მათ აიღეს დიდის მიერ გადანახული $5,000-მდე ფული და გაიქცნენ ჯერ სასტუმროში, შემდეგ ნიკოლოსის სახლში, ვისკონსინში, სადაც ეგონათ, რომ საბოლოოდ თავისუფლები იქნებოდნენ. Hi, honey. I'm feeling it. მათ
მათ იცოდნენ, რომ მკვლობის იარაღი დანა შტატს იქით უნდა მოეშორებინათ ისე, რომ ვინმეს მათთვის არ აღმოეჩინათ. ამიტომ დანა პოსტის საშუალებით გაგზავნეს ოდეჯონის სახლში, თვითონ კი იქ ავტობუსით წავიდნენ. მაგრამ სიტუაცია შეიცვალა, როდესაც ჯიპსის დანაშაულის გრძნობა დაეუფლა. იგი შევიდა მისი და დედამისის საერთო Facebook ანგარიშზე და გამოაქვეყნა ის პოსტი, რითაც ვიდეო დავიწყეთ. პოლიციამ დიდის ცხედარი, რომელსაც 17 ჭრილობა ჰქონდა მიყენებული, მკვლობიდან 5 დღის შემდეგ აღმოაჩინა, როდესაც მოსახლეობამ ნახა Facebook-ის შემაშფოთებელი პოსტები. პოსტი ვირუსულად გავრცელდა. პოლიციამ სწრაფად მიაგნო ნიკის სახლს IP მისამართის მიხედვით, სადაც ორივე აიყვანა პოლიციაში გამოსაკითხად. A huge break in this homicide investigation. We've just learned that 19-year-old Gypsy Rose Blanchard has been found safe. She is okay. She has been found in another state, and that also a person of interest is in custody. Detectives are right now heading to that state to get in touch with Gypsy Rose and this person of interest. როდესაც პოლიციამ ნიკი დააკავა, მან მაშინვე აღიარა და თქვა, რომ ეს გააკეთა მხოლოდ იმიტომ, რომ ჯიპსი ეხვეწებოდა. ხოლო ჯიპსიმ ის როლი ითამაშა, რასაც მთელი ცხოვრება ახედავდა დედამისისგან. ყუილი გაითამაშა თითქოს არ იცოდა დედამის რა დაემართა. სასამართლო პროცესის დროს ნიკის ადვოკატები ამტკიცებდნენ, რომ აუტიზმი და ჯიპსისადმი აკავიატებული სიყვარული მას მარტივად манипуლირებად ადამიანად ხდიდა. მასზე манипуლირებდნენ, ნიკს სურდა მისთვის გმირი გამხდარიყო. მას ჯეროდა ყველაფერი, რაც მან უთხრა. ჯიპსიმ ადვოკატისგან გაიგო, რომ სრულიად ჯანმრთელი იყო. სასამართლოზე ჯიპსი თავს მსხვერპლად ასახავდა. ახალგაზრდა გოგონა, რომელიც იმდენად გატეხილი იყო წლების განმავლობაში ძალადობისგან, რომ სხვა გამოსავალი ვერ ნახა. ჯიპსიმ სასამართლო პროცესზე ჩვენება ნიკოლოზის წინააღმდეგ მისცა. ჯიპსის ამბავმა შოკში ჩააგდო მსოფლიო. ხალხს ვერ გადაეწყვიტა, მსხვერპლი იყო ჯიპსი, თუ ცივსისხლიანი მკვლელი. მოგვიანებით დოკუმენტურმა ფილმებმა ჯიპსი დახატეს როგორც დედის манипуლაციის მსხვერპლი. მისმა ისტორიამ მილიონობით ადამიანი მოხიბლა და ის სწრაფად გახდა ონლაინ სენსაცია. მას შემდეგ, რაც საზოგადოებრივი აზრის შეცვლა დაიწყო, პროკურორებმა ჯიპსის ბრალი შეუცვალეს პირველი ხარისხის მკვლობიდან მეორე ხარისხზე. ჯიპსიმ ბრალი აღიარა და მიესაჯა 10 წლიანი თავისუფლების აღკვეთა. ჯიპსი ციხიდან 2023 წლის დეკემბერში გაათავისუფლეს. თითქმის 8 წლის შემდეგ შეურაცხყოფისა და ტყუილით სავსე ცხოვრებიდან დაღწეული ჯიპსი როუზი ახლა გადარჩენის სიმბოლოა. მილიონობით მიმდევარით, წიგნებით და დოკუმენტური ფილმებით. მან დაიწყო ცხოვრების წიგნის ახალი თავი. მაგრამ რა შეიძლება ითქვას ნიკოლოზ კოტ-ჯონზე? კაცზე, რომელიც გისოსებს მიღმა უნდა იჯდეს მთელი ცხოვრება, სანამ ჯიპსი თავისუფალია. ნიკოლოზი არ იყო ის, ვისაც წლების განმავლობაში ძალადობდნენ. მიუხედავად ამისა, ის იხდის საბოლოო ფასს დანაშაულისთვის, რომელიც ჩაიდინა მხოლოდ სიყვარულის და სასოწარკვეთის გამო, უვადო თავისუფლების აღკვეთას. ნიკი აცხადებს, რომ მას არ გაიჩენია იდეა დიდის მოკვლის შესახებ. ეს ჯიპსიმ შთააგონა. მან მიაწოდა ხელთათმანები, ლენტი და დანა. ნიკს მხოლოდ ეს უნდა გაეკეთებინა. და აიკითხვა, იყო ნიკი ცივსისხლიანი მკვლელი, თუ სიყვარულით სავსე კაცი, რომელსაც манипуლირებდა ჯიპსი როუზი და თუ ჯიპსი აწყობდა გეგმას, რატომ ადიდებენ მას, როცა ნიკს ციხეში კეტავენ. ბევრი ამტკიცებს, რომ ნიკის სასჯელი ძალიან მკაცრი იყო. სხვები ამბობენ, რომ სამართალი აღსრულდა, მაგრამ ერთი რამ ცხადია, ამ საქმის სიმართლე ბევრად უფრო რთულია, ვიდრე გვითხრეს. ჯიპსი მამასთან და მის ოჯახთან ურთიერთობა აღედგინა. აღმოჩნდა, რომ როდი ყოველთვიურად უხდიდა დიდის ჯიპსისთვის ალიმენტს 1500 დოლარის ოდენობით. რაც ცხადია, ჯიპსიმ არ იცოდა. მამამისის წერდა წერილებს და რეგულარულად ურეკავდა, რასაც აგრეთვე უმალავდა ჯიპსის დიდი. როგორც როდი იხსენებს, როდესაც მან 18 წლის დაბადების დღის მისალოცად დარეკა, დიდიმ აიღო ყურმელი და ეჩხუბა, რომ ჯიპსიმ არ იცოდა რამდენი წლის იყო. უთხრა, რომ მას ბავშვი ეგონა თავი და ჯობდა არ მიელოცა. ჯიპსი ციხეში ყოფნის პერიოდში დაქორწინდა რაიან ანდერსონზე 2022 წელს. თუმცა მან განქორწინება მოითხოვა 2024 წლის აპრილში. ჯიპსი შეურიგდა თავის ყოფილ საქმროს, Ken Workers, რომელიც ციხეში ყოფნის დროს კალმის მეგობრების პროგრამის მეშვეობით გაიცნო. ის ანდერსონთან დაშორებიდან ერთ თვეში დაინიშნა კენზე. ჯიპსი 2025 წლის იანვარში დედა გახდება. ცოტა ხნის წინ გაიარა მამობის ტესტი, რომელმაც დაადასტურა, რომ Workeri ნამდვილად მისი ბავშვის მამაა და არა მისი ყოფილი რაიანი. ბევრი საუბრები იყო ჩვენი ბავშვის მამობის შესახებ და სანამ ჩვენ თავიდანვე ზუსტად ვიცოდით, ვზნობ, რომ საბოლოო დროა ყველა ამ თეორიას თავი დავანებოთ, წერს ბლანშარდი ინსტაგრამზე.
ჯიპსიმ სკოლაში სიარული დაიწყო. როგორც გახსოვთ, მას მხოლოდ 3 კლასი ჰქონდა გავლილი. ის იმედოვნებს, რომ მოგვიანებით კოსმეტოლოგიურ სკოლაში წავა და კარგი სტილისტი გახდება. როდესაც ჯიპსი იწყებს ახალ ცხოვრებას, კითხვები ნიკის ბედთან დაკავშირებით კვლავ აქტუალურია. მართაჯულება ნამდვილად აღსრულდა? თუ სისტემამ გაწირა ადამიანი, რომელსაც ბოლომდე არ ესმოდა მისი ქმედებების შედეგები? რას ფიქრობთ ამ ისტორიაზე? შეგვატყობინეთ კომენტარებში და არ დაგავიწყდეთ გამოიწეროთ ქრაიმარხი მეტი კრიმინალური ისტორიებისთვის.